რატომ აკეთებ ამ ყველაფერს? სამყარო ზედმეტად სერიოზულია და ზედმეტად ბრმა. მაგრამ მე ვხედავ სევდის ფაქტურა, ორმაგი სტანდარტების ფერი. არ ვხატავ, იმიტომ რომ ასე მეხალისება. ვხატავ, იმიტომ რომ ჩემი სული ვერ ჩუმდება. დაბნეული არ ვარ. უბრალოდ ვეძებ. თქვენ ამას ნაგავს ეძახით. მე ვხედავ სავარაუდო ნივთს. სილამაზე ზოგჯერ იმალება. გატეხილ ქილაში, დაჭმუჭნულ პარკში, გულგრილ სახეებში. ყოველდღიურ დეტალებში ვპოვებ სილამაზეს ან და სიმახინჯეს. სიცილშიც კი შეიძლება ტრაგედია იმალებოდეს. აი სწორედ ესეთია ჩემი სამყარო. წუწუნებ? კი. ბევრს ხუმრობ? სულ. მაგრამ ამ ყველაფრის მიღმა მე იმ იდეებით ვსუნთქავ. ჯიპა ჩემთვის მხოლოდ განათლება არაა. ეს არის სივრცე, სადაც ჩემი ვიზუალურ ენაზე ლაპარაკებას შეუძლია რეალურად რაღაცის შეცვლა. აი ამიტომ მინდა აქ ყოფნა. მე ვარ ქეთი, ქუთაისიდან და ჯერ ყველაფერი წინა.